დღეს საღამოს ზუსტად 8 საათზე საზოგადოებრივ პოლიტიკურ ток-შოუში დღის თემა ვისაუბრებთ სოფლის მეურნეობის დარგის განვითარებაზე. გადაცემის პირველ ნაწილში სტუმრად გვეყოლება სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გიორგი ხანიშვილი, რომელიც მოგაწვით ინფორმაციას თუ რა პროექტები და პროგრამები ხორციელდება სახელმწიფოს მხრიდან დარგის განვითარებისკენ. გადაცემის შემდეგ ნაწილში კი სტუმრად დავპატიჟეთ სოფლის მეურნეობის დარგის ექსპერტი, ის უშუალო რეკომენდაციებს გასცემს თქვენთვის, როგორ მოიყვანოთ ხარისხიანი მოსავალი, რომელიც კონკურენტუნარიანი იქნება გასაღების ბაზარზე. დაგველოდეთ.